სიცოცხლისთვის მჭირდება თქვენი დახმარება და უფლის წყარო. ჩემო სიცოცხლე. ილიკოს აბა. კი. აი, ჩემო სიყვარულებო. ის მოკვდება თუ ჩვენ არ დავეხმარებით. სამი პატარა ბიჭუნა შეიძლება უკვე დღეს ობლად დარჩეს. ქეთევანი სულ რაღაც 31 წლისაა. საშვილოსნოსა და საკვერცხის მეოთხე სტადიის სიმსივნე აქვს და ეს ვერაგი დაავადება ყოველდღე ანადგურებს მის ორგანიზმს. ის თურქეთის საავადმყოფოში წევს. თითოეული საათი მისთვის განაჩენი ვითაა. ექიმები მზად არიან მისი სიცოცხლისთვის იბრძოლონ, მაგრამ ამ შანსის ფასი 30,000 დოლარია. ყოველი წუთის დაგვიანებამ შეიძლება ქეთევანის სიცოცხლე შეიწიროს. ჩვენ უნდა ვიჩქაროთ. ჩვენ უნდა ვაჩუქოთ ამ ბავშვებს, დედა. შენ შეგიძლია გადაარჩინო ის. სწორედ ახლა, სწორედ დღეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.